გორდა და მარკოს და ხვამზე გავიზარდე. გორდა და მარკოს და ვარ ქართველი შვილი არ ვარ ჩრდილოელი და არც დასავლელი ვიღაც ვერიშვილი. გორდით გაღებულა ყველა ციხის კარები. გორდით გაგმირულა მტრის ლაშქარ და მკვდარები დროშა მომიტანეთ. უნდა ვაფრიალ გული ჩემ სამშობლოს უნდა ვატრფიალო ხმალი მომიტანეთ. უნდა ვასახე უნდა გავამარჯვო ჩემი საქართველო. გადმოუდგები თოფს დავფოხავ ბანზე. ქართველი ვარ დავებს დავცემ ხარზე ვინადირე. ჭიუხს გავხვალ ბოლში მეც დავდგები ჩემ სორთა და ტონში ჯიხვის მწვადებს დავაყოლებ ღვინოს. ვერ მიმონებს ვინც არ უნდა იყოს. არ ვიქნები მომდურავი ბედის. ქართველი ვარ კარგი შვილი დედის. ქართველი ვარ გზაგასაყრის კარი. ჩემ ოჯახის და სამშობლოს ფარი. ვერ მაშინებს სისხლის ხვრა და ომი. ქართველი ვარ უკვირგვინო ნომი. ყმაველ ჯვარის წესთა მწყობი ზენის. ქართველი ვარ მოერთქულე ქვეყნის. ელვას მოუწყან კლავით. კავკასიონს გადავყურებ თვალით. გავიზარდე მყინვარების მხარეს. ღამღამობით ვეფერები მთვარეს. გაზრდილი ვარ კავკასიის გულზე. სახლი მიდგას კუშტ კლდეების შუბლზე. ეზო მიგავს არწივების ბუდეს. ელვა იცავს ჩემი ჭიშკრის ღუდეს. გორდა და მარქვეს და ქართველად დამბადეს. გორდა და მარქვეს და ვაჟად გამომზარდეს.